ჩემი ძალიან დიდი სურვილია, რომ აი ამ ორი ფაქტით დიდი ქართველი მამულიშვილის, იაკობ გოგებაშვილის ბიუსტის აღდგენით და ზუგდიდის ერთ-ერთი ულამაზესი ქუჩისთვის რეზო ლაგიძის სახელის დაბრუნებით დაიწყოს პოზიტიური ცვლილებები სამეგრელოში. ეს არის ჩემი ძალიან დიდი სურვილი და მე იმედი მაქვს, რომ ხელისუფლება გაითვალისწინებს და ყურად იღებს ახალი ხელისუფლება ჩვენს მოთხოვნებს. თუ საზოგადოებისგან იქნა მოთხოვნა და მოითხოვეს სურვილელებმა, რომ ზუგდიდში არსებობდეს ას გასვენებული ცხონებული გრიგოლ ქობალიას სახელობის ქუჩა, ჩვენ ამის წინამდებ ნამდვილად არა ვართ, ოღონდ ვიმეორებ არავითარ შემთხვევაში რეზო ლაგიძის ხარჯზე. რა თქმა უნდა, უერთდება ჩემი არასამთავრობო ორგანიზაცია წევრებთან ერთად და თავმჯდომარესთან ერთად, დაიცავს საქართველოს სამეგრელოს ლიდერს, კახას, მოთხოვნებს. მაგრამ გრიშა ქობალიას ქუჩა რო არ იყოს ზუგდიდში, ამის წინამდე კი ნამდვილად არც კახა გამოვა და არც ლალიანდია და არც ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია. არ უნდა დავაფასოთ ის, რაც ა გრიშა ქობალიას გაკეთებული, რაც ინფორმაცია მაქვს მე 10 დღის განმავლობაში, 10 დღის წინ გავიგე, რომ გამგეობა არ ექნებოდა ზუგდიდს და დასაქირავებელი იქნებოდა რომ არა გრიშა ქობალიას. ეს გულსალმებით დაიცავს საქართველოს ამდენ ინიციატივას, რომელიც არის დედაგმიტითებული იაკობ გოგებაშვილის ძეგლის დაბრუნება ზუგდიდში. მიმდებარე ტერიტორია ალბათ ვიცით, ეს არის გამგეობის წინა ტერიტორია, სადაც გარკვეული წლების წინ ეს ძეგლი გაუჩინა და დღემდე უცნობია სათ. ამ ძეგლის დადგმას მივესალმებით, აგრეთვე ჩვენ როგორც მე მაქვს ინფორმაცია დაიცავი საქართველოს და ზუგდიდის საზოგადოებას არანაირი წინააღმდეგობა არ აქვს, არანაირი პიროვნული დაჯგუფება არ აქვს, რაც საზოგადო მოღვაწე იყო თუ რიგითი ზუგდიდელი მნიშვნელობა არ აქვს. ქუჩა, რომელიც იყო გენიალური კომპოზიტორის რევაზ ლაგიძის ქუჩას, დაუბრუნდეს თავისი სახელი და საკრებულოსთან, გამგეობასთან ერთად ჩვენ გამონახავთ ქუჩას, სადაც აღდგება ეს, რა თქმა უნდა, ზუგდიდის საზოგადოების მოთხოვნით ისევ ბატონ გრიგოლ ქობალიას ქუჩა. მეც მეთანხმები, დაიცავი საქართველოსა და ზუგდიდის საზოგადოების მოთხოვნას, დაიდგას იმ ადგილას, სადაც იდგა იაკობ გოგებაშვილის ძეგლი, ეს ბიუსტი, და იგივე მეორე მოთხოვნა, რაც არის ეს, რომ სახელოვანი ჩვენი კომპოზიტორი რევაზ ლაგიძის ქუჩას დაუბრუნდეს თავისი სახელი და ბატონ გრიგოლ ქობალიას ქუჩა, შესაბამისად ცალკე გამოინახოს რომელიმე ქუჩა და დაერქვა გრიგოლ ქობალიას სახელი იმ ქუჩას. ჩვენ კლიენტთა გამგეობა ვეთანხმებით ამ ინიციატივას და ხარს უჭერთ, რა ვიცი.